ერთი შეხედვით თითქოს დაბალი, მაგრამ შეკრული და მოქნილი სხეულის მფლობელი. თვალებში დაუოკებელი ცეცხლი ცავსე და მუდმივად შემართებული გამოხედვით. Ის ყოველთვის ამაყად დგას. Იქნება ეს ლონდონის 1925 წლის საერთაშორისო ფესტივალი თუ საზოგადოება შევარდენის 1919 წლის წურთმები. Ასე ამაყად განლო მთელი სიცოცხლე, რომელსაც ეკლიანი გზა და გულის ტკენა ნამდვილად არაკლდა. Ქართული ცეკვის მაესტრო, ჯადოქარი ხელოვნებაში, ქორეოგრაფიის დიდოსტატი, კაცი, რომელმაც სპორტი ხელოვნებად აქცია. ასეთი უამრავი ეპითეტის გამოყენება შეიძლება დავით ჯავრიშვილის მისამართით. Იგი დაიბადა 1894 წელს სოფელ ერთაწმინდაში. იმ დღეს გახარებულმა მამამ მეუღლე სოფიო ფალავანდიშვილს ბარათი გაუგზავნა, სადაც ძალიან დიდ სიხარულს გამოხატავს ვაჟიშვილის დაბადებასთან დაკავშირებით. ძალიან დიდი სიტყვით და სიყვარულით მიმართავს მეუღლეს და უსურვებს მას ღირსეულ დედობას. ქალბატონმა სოფიომ მეუღლის სურვილი რეალობად აქცია. ის მართლაც ღირსეული დედა იყო და განსაკუთრებულ მზრუნველობას იჩენდა დავითის მიმართ. მიუხედავად იმისა, რომ დავითს მამა ადრე გარდაეცვალა, მაინც ახერხებს იმ დროისათვის რიგიანი განათლების მიღებას. 1914 წელს დავით ჯავრიშვილი ამთავრებს თბილისის ქართულ გიმნაზიას და იმავე წელს ეწყობა თბილისის სამხედრო სასწავლებელში. სასწავლებლის დამთავრებისთანავე აგზავნიან თურქეთის ფრონტზე. ათასცხრაასჩვიდმეტი წელს დავით ჯავრიშვილი მეგობარ გაიოს ბერელაშვილთან ერთად წევრიანდება საქართველოს სამხედრო კავშირში და მათი დაჟინებული თხოვნით სპორტ საზოგადოება ამირანს აარსებს, სადაც ვარჯიშთავად გაიოს ბერელაშვილი, ხოლო მოადგილედ დავით ჯავრიშვილი ინიშნება. დააკვირდით ამ ახალ გაზრდებს. ისინი პირველი ქართული სპორტული საზოგადოების წევრები არიან. სხეულის სიძლიერესთან ერთად სულიერ სიმტკიცესა და გამძლეობასაც ანვითარებდნენ. გავა დრო და ჯავრიშვილი შევარდენად გარდაქმნილ ამირანს ნამდვილი ქორეოგრაფიული ხელოვნების სამჭედლოდ აქცევს. შევარდნელთა პირველი საზოგადოება დაარსდა 1918 წლის 25 აგვისტოს და მას ეწოდებოდა პირველი ქართული ტანსაორჩიო საზოგადოება შევარდენი თბილისში. ყველასგან დამოუკიდებელი, აპოლიტიკური, სახელმწიფოსგან დამოუკიდებელი სპორტული პატრიოტული საზოგადოების შექმნის იდეა პირველად დაიბადა გიორგი ნიკოლაძეს, რომელსაც მხარი დაუჭირეს უკვე არსებულმა სპორტულმა საზოგადოება ამირანმა და სოკოლის წარმომადგენლებმა. ჯერ კიდევ 1917 წელს არსებობდა სპორტული საზოგადოება ამირანი, რომლის დაფუძნებაში და არსებობაში ძალიან მედგარ მონაწილეობას ღებულობდნენ გაიოს ბერელაშვილი და დავით ჯავრიშვილი, მაგრამ ეს საზოგადოება მაინც და მაინც ვერ აკმაყოფილებდა მათ მოთხოვნილებებს. რა იყო ამის მიზეზი? აი, 1919 წლის შევარდენთა საბჭოს მიერ გამართულ ერთ-ერთ სხდომაზე დავით ჯავრიშვილმა საკმაოდ ვრცელი მოხსენება წაიკითხა, საიდანაც ირკვევა, რომ საზოგადოებას არ გააჩნდა არც საკუთარი გამგეობა, არც მწვრთნელთა ჯგუფი. მთლიანად მისი ბატონ პატრონი, ასე ვთქვათ, იყო ქართველ მხედართა კავშირი, რომელიც თვითონ ნიშნავდა ვარჯიშთავს და მის მოადგილესაც, და ისიც აუცილებლად სამხედრო პირი უნდა ყოფილიყო. სწორედ ეს მიზეზი არაკმაყოფილებდა ამორ ადამიანს, ბერელაშვილსა და დავით ჯავრიშვილს, რადგანაც ეს ორგანიზაცია არ იყო თავისუფალი და არ იყო დამოუკიდებელი. ამიტომ შეიტანეს ქართულ მხედართა კავშირში წინადადება, რომ გაუქმებულიყო საზოგადოება ამირანი და მის ნაცვლად დაარსებულიყო პირველი ქართული ტანსავარჯიშო საზოგადოება შევარდენი, რომლის კარი ზღია იქნებოდა ნებისმიერი საქართველოს მოქალაქისათვის განურჩევლად სქესისა, ეროვნებისა და საზოგადოებრივი მდგომარეობისა. საზოგადოება შევარდენის ფოტოარქივში, რომელიც საქართველოს თეატრის, მუსიკის, კინოსა და ქორეოგრაფიის სახელმწიფო მუზეუმში ინახება, ყოველთვის ერთი გამორჩეული
თანმაღალი და სიმპათიური ახალგაზრდა ფიგურირებს. Ეს გიორგი ნიკოლაძეა, ცნობილი საზოგადო მოღვაწის ნიკო ნიკოლაძის ვაჟი, მათემატიკოსი, თასვლელი და ჯანსაღი ცხოვრების წესის ნამდვილი ტრფიალი. მათი მიზანი იყო აღესარდეთ საქართველოსთვის ღირსეული შვილები, ღირსეული მოქალაქეები, გაემტკიცებინათ მათში ვაჟკაცობის, მეგობრობის, მედგრობის, ერთგულების გრძნობა და შთაენერგად წესწყობილება, ანუ კანონმორჩილება და ძმობა ერთობა თავისუფლება. Ამ მიზნების გასახორციელებლად ისინი აწყობდნენ ქალთა, ვაჟთა, მოზარდთა, ასევე ბავშვთა სხვადასხვა ვარჯიშობებს, ფარველობდნენ ისეთ სპორტს, როგორც არის ფარიკაობა, კრივი, ძალოსნობა, მძლეოსნობა, ცხენოსნობა და ასე შემდეგ. მართავდნენ სხვადასხვა ღონისძიებებს, ანუ საჯარო ვარჯიშებს აწყობდნენ, აღლუმებს, ასევე წარმოდგენებს. აი დაარსებისთანავე პირველივე დღეებში, აი ამ სპორტულ ჯგუფებში ძალიან ბევრი ადამიანი გაერთიანდა და მალე ამ ორგანიზაციამ, შევარდნელთა ორგანიზაციებმა სრულიად საქართველო მოიცვა და ის არამარტო თბილისში, არამედ საქართველოს სხვადასხვა ქალაქებში არსებობდა, ქუთაისში, ფოთში, ბათუმში, თელავში და ასე შემდეგ. დავით ჯავრიშვილის მიერ ჩამოყალიბებული სპორტული საზოგადოება შევარდენის წევრები, ასევე ალპინიზმის ფუძემდებელი გიორგი ნიკოლაძე და ევგენი მიქელაძე, დირიჟორი, ცნობილი დირიჟორი ევგენი მიქელაძე გახლდათ. გიორგი ნიკოლაძესთან ერთად დავით ჯავრიშვილმა დალაშქრა უკვე სვანეთი და მთიანი აჭარა. მართალია, ევგენი მიქელაძე სპორტული ცხოვრება არ გაუგრძელებია, მაგრამ ალპინიზმით გადაცება შემდგომში უკვე თანამშრომლობაში გადაიზარდა დავით ჯავრიშვილთან და მათ უკვე 1925 წელს, როდესაც ჯავრიშვილმა ჩამოაყალიბა ქორეოგრაფიული სტუდია, სწორედ იქ მუსიკალურ ხელმძღვანელად მიიწვია ევგენი მიქელაძე. Მათ რამოდენიმე წარმოდგენა ერთობლივად შექმნეს, მაგრამ აღსანიშნავია ერთი 1926 წელს, როდესაც პეტრე ჩაიკოვსკის ბალეტი მაკნატუნა გადაწყვეტა ჯავრიშვილმა, რომ დაედგა, სწორედ მანვე მიიწვია ისევ ევგენი მიქელაძე, რადგან მუსიკალურად გაეფორმებინა. წარმატებული გამოდგა საკმაოდ ეს ბალეტი, რომელიც მაყურებელმა ყველასთვის ცნობილია, რომ ძალიან დიდი ოვაციით და სიყვარულით მიიღო და თავად ქორეოგრაფიულ სტუდიას ძალიან დიდი წარმატება მოუტანა. გიორგი ერთხელ ბათუმში დავით ჯავრიშვილს შეხვედრია. ნიკოლაძე სპორტსმენისათვის კლასიკური ბალეტისა და ქართული ცეკვების ილეთების შესწავლა და მათი დანერგვა თავისუფალ ვარჯიშში შეუთავაზებია. ჯავრიშვილს გიორგის იდეა იმდენად მოეწონა, რომ ამ მიზნის მისაღწევად მთელი საქართველო მოიარა. პარალელურად საბალეტო ილეთების შესწავლა დაიწყო, შემდეგ კი ხელი მოჰკიდა ხალხური ცეკვების შეგროვება დამუშავებას. აწყობს ექსპედიციებს ჯერ მთიან აჭარაში, შემდეგ კი სვანეთში. სვანეთის ექსპედიცია დავით ჯავრიშვილმა 1924 წელს დაგეგმა, მაგრამ მანამდე თავისი ცოდნა, რომ აი უკეთ აემაღლებინა ქართული ხალხური ცეკვის საკითხებში, ის აქტიურ კონსულტაციებს გადის ივანე ჯავახიშვილთან. მათი პირველი შეხვედრა შედგა ივანე ჯავახიშვილის ბინაში და ამ შეხვედრამ დავით ჯავრიშვილზე უდიდესი და წარუშელი შთაბეჭდილება დატოვა. ეს ექსპედიცია დააფინანსა საქართველოს განათლების კომისარიატმა, გამოუყვეს მათ 7000 მანეთი და სამკაციანი ჯგუფი. ესენი იყვნენ დავით ჯავრიშვილი, შალვა ასლალიშვილი და გოგი ფალავანდიშვილი, გაემგზავრნენ ზემო სვანეთში, რათა უკეთ გაცნობოდნენ ქორეოგრაფიას. განსაკუთრებით დაინტერესება დიდი იყო მათი ფერხულების მიმართ, რითაც ცნობილი არის საერთოდ ეს მხარე. და უნდა აღინიშნოს, რომ იცით, ამ ექსპედიციის დროს დავით ჯავრიშვილი ადგილობრივ მოსახლეობას აცეკვებდა ისე და სთხოვდათ ისე წარმოეჩინათ მათ ეს ცეკვები, როგორც ცეკვავდნენ მათი წინაპრები. სულ ზეპირად სწავლობდა მისთვის ყველა უცნობ საცეკვაო ელემენტს, იწერდა მათ ახსნა განმარტებებს, მათ კომენტარებს, გადაიღო 3000 ფოტოსურათი, ფირზე აღბეჭდა უნიკალური კინომასალა და აი სვანეთიდან დაბრუნებული უკვე მეორედ ხვდება ივანე ჯავახიშვილს, უზიარებს ამ თავის შთაბეჭდილებას და აჩვენებს ამ ზღვა მასალას. სვანეთის ექსპედიციის დროს დავით ჯავრიშვილი ფირზე უამრავ მასალას აღბეჭდავს. თითქმის საუკუნე ეს ძვირფასი ეროვნული საგანძური მის ოჯახში ინახება. 2012 წელს საქართველოს თეატრის, მუსიკის, კინოსა და ქორეოგრაფიის სახელმწიფო მუზეუმს ფირები გადაეცა და მათი გაშიფრვის შემდეგ დღემდე უცნობი უნიკალური მასალა გამოვლინდა. სვანეთის ეთნოგრაფიის ამსახველი ერთ-ერთი ყველაზე ძველი კინოქრონიკა. ავტორი დავით ჯავრიშვილი იყო, რომელიც უზადო კინოოპერატორიც აღმოჩნდა. ოია, დოია, დომსე ო დიო
საქართველოს კუთხეებში ნანახი და შესწავლილი ცეკვის ნიმუშები დავით ჯავრიშვილზე იმდენად დიდ გარდატეხას ახდენს, რომ თავიდან ერთმანეთს ორ პროფესიას უთავსებს. Მაგრამ საბოლოოდ მაინც ცეკვის სიყვარულის ცლებს და მთელ ცხოვრებასაც ქართულ ქორეოგრაფიას მიუძღვნის. Საუცარია, როგორი მეცნიერული სიზუსტითა და დაუცხრომელი შემართებით ცდილობს დავითი ქართული ცეკვის სათავეებთან მიახლოებას. სიტყვებისა და მუსიკის ჩასაწერად არსებობს სპეციალური სისტემა. პირველისათვის ამბანი, ხოლო მეორისათვის სანოტო. Ადამიანის მდგომარეობა მოძრობის ჩასაწერად სათანადო შესაბამისი სისტემა არ არსებობდა. Amis gamo sruliat gakhra da daikarga bevri unikaluri koreografiuli natsarmoebi didi baletmeisterebis dadgmebi aseve khalkhuri koreografiis shemokvedebis uamravi masala romlis aghdgenas sidet gamdidrebda choni sasceno khelovnebis maraks David Javrishvili iqo novatori khelovani man pirvelma chauqara saputzveli Choreografiis mecnierul qlevasa da ganvitarebas, magram mtavari maints iqo nashromi kartuli tsekvis chasatseri pirobiti nishnebi. Amit David Javrishvilma akhali sitqva tkva choreografiashi shekmna mteli sistema tsekvis chatserisa, tsekvis anbani, romlis sashvalobitats shesadzlebeli xteba tsekvis chatsera da shemdeg misi tsakitva. Სწორედ ამ ნაშრომის დამსახურება, რომ ქართული ხალხური ცეკვა დღემდე არის შემონახული, ის შეიძლება დაიდგას ყველგან და არსად დაკარგოს თავისი ელფი. დავით ჯავრიშვილი რწმუნდება, რომ ქართული ხალხის ქორეოგრაფიული ხელოვნება წარმოადგენს მდიდარ მასალას ეროვნული საბალეტო ხელოვნების შექმნისა და განვითარებისთვის. ამიტომ პროფესიულ მოცეკვავეთა კადრების შექმნის მიზნით ის თბილისში უფასო ქორეოგრაფიულ სტუდიას აარსებს. Თბილისის სახელმწიფო ქორეოგრაფიულ სტუდიაში 200-ზე მეტი ბავშვი სწავლობს. პედაგოგების შერჩეული კოლექტივი და მისი ხელმძღვანელი, ხელოვნების დამსახურებული მოღვაწე დავით ჯავრიშვილი ულმოდგინე მუშაობით ხალისსა და შრომის მოყვარეობას უნერგავენ ბავშვებს. 1919 წელს დავით ჯავრიშვილი მიიწვიეს ოპერისა და ბალეტის თეატრში ბალეტმაისტერად და მან 1924 წელს დაარსა 7-წლიანი აკადემიური სტუდია ახალი კადრების აღსაზრდელად, რომელსაც შეუერთდა მარია პერინის სტუდიაც. ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ გარდა კლასიკური ბალეტისა, აქ ისწავლებოდა ხალხური ცეკვები და ტანვარჯიში. ბატონი დავითი დაუღალავად შრომობდა სხვათაშორის ამ სტუდიისთვის. მან იქ მოაწყო ბიბლიოთეკა, ძალიან მდიდარი ბიბლიოთეკა. მოიწვია საუკეთესო ექიმები, გახსნა სამედიცინო კაბინეტი და იზრუნავდა არა მარტო ამ ბავშვების ფიზიკურ განვითარებაზე, არამედ სულიერ განვითარებაზეც. Man მოიწვია თავისნაირივე უფრო სწორად ენთუზიასტები მარია პერინი, ბაუერი, კაზინეცი, იორკინი, გამსახურდია და ისინი დაუღალავად შრომობდნენ. გარდა პედაგოგიური მოღვაწეობისა, ისინი სხვაჩორის ხელმოკლე სტუდენტებსაც ეხმარებოდნენ. პერიოდულად დავითი აგზავნიდა, მიუხედავად იმისა, რომ ეს ძალიან მაღალ პროფესიული პედაგოგები იყვნენ, აგზავნიდა მოსკოვისა და პეტერბურგის საბალეტო სტუდიებში, რათა მათ აემაღლებინა თავიანთი პროფესიული დონე და ახალი მეთოდები შეესწავლათ. Studiaში ისწავლებოდა გარდა ამისა სამსახიობო ოსტატობა. ეს სტუდია ძალიან მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ საუკეთესო კადრები აღიზარდა. არნახული წარმატება ხვდა ქართულ მოცეკვავეთა ჯგუფს 1925 წელს ლონდონის საერთაშორისო ფესტივალზე. აქაც ხელმძღვანელი და ცეკვების დამდგმელი დავით ჯავრიშვილი. ყოველი საცეკვაო ნომრის დასრულებას ზღვა ხალხი აღფრთოვანებული ტაშითა და ოვაციებით ეკებებოდა.
მოხიბულთა შორის თვით მისი უბწყინვალესობა, დედოფალი ელიზაბეთ მეორე ვინძორიც იყო. Ამას მოჰყვა ბერლინის საერთაშორისო ფესტივალი, ვარშავის ახალგაზრდობისა და სტუდენტთა მეხუთე მსოფლიო ფესტივალი. Londonis festivalze ცნობილია, რომ მათ კონცერტს დაესწრო დედოფალი ინგლისის დედოფალი ელისაბედ მეორე და მათ კონცერტი ჩაატარეს ძალიან პრესტიჟულ ადგილზე ალბერტ ჰოლში, ასევე მერე ვიქტორიას პარკში და ძალიან დიდი აჟიოტაჟით ხვდებოდნენ ქართულ ცეკვას. Ამან გამოიწვია ის, რომ მერე მათ კიდევ შემდგომ ჰქონდათ მიწვევები და მნიშვნელოვანია ის, რომ დავით ჯავრიშვილი იყო პირველი ქართველი, რომელმაც ქართული ცეკვა საზღვარგარეთ გაიტანა. Და ამან ალბათ ხელი შეუწყო შემდგომ ამ ზოგადად ქართული ცეკვის განვითარებას და პოპულარიზაციას. საქართველოში უკვე არც ერთი მნიშვნელოვანი ღონისძიება დავით ჯავრიშვილის ქორეოგრაფიული დადგმების გარეშე არ ტარდებოდა. მისი ავტორობით რამდენიმე აღლუმი მოეწყო. Ამ სახალხო მსვლელობას ყოველთვის განსაკუთრებული შთაბეჭდილების მოხდენა შეეძლო. დავით ჯავრიშვილის სპორტსმენების საშუალებით საოცარ წარმოდგენებს აწყობდა. Unda აღნიშნოთ თავიდან ის, რომ აი აღლუმების და აღლუმების ჩასატარებლად მას სპეციალურ საინსტრუქციო მეთოდური წერილებიც კი შეიმუშავა და მისი პირველი სპორტსმენი მოსწავლების წარმოდგენა ფართო საზოგადოების წინაშე მოხდა 1922 წელს ბათუმის აკადემიური თეატრის სცენაზე. 1928 წელს ის შალვა თაქთაქიშვილის მუსიკაზე დგამს ანტიკური ხასიათის მხატვრულ ტანვარჯიშულ წარმოდგენას ძველ ელადაში, რომლის ლიბრეტოს ავტორიც თვითონ არის და ამ წარმოდგენაში მიიღო 90-მა მოსწავლემ. Ეს იყო იმპერიოდის ფრიად გრანდიოზული და შთამბეჭდავი სანახაობა. Ამას დაერთო ისიც, რომ 1928 წელს ისევ ბათუმში მისი თაოსნობით ჩატარდა პირველი ფიზკულტურული ოლიმპიადა. Და აი არსებულ ფოტომასალაზე, რამდენიმე ფოტოზე, რომელიც 1930 წლით არის დათარიღებული, აღბეჭდილი არის 4000-მდე ახალგაზრდის სააღლუმო ვარჯიში. და აი წარმოიდგინეთ, როგორი კოლოსალური შრომა უნდა გაეწია ამ ადამიანს, რომ ამ ადამიანთან ამ ვებერთელა ჯგუფს ასე სინქრონში ერთდროულად შეესრულებინა ეს მოძრაობა. დავით ჯავრიშვილი პირველი ქორეოგრაფია, ვინც საქართველოს ფარგლებს გარეთ ქართულ ოპერებში ცეკვების დადგმა განახორციელა. მისი აქტიური მეცადინეობით მოსკოვის დიდი თეატრის სცენაზე ოპერა აბესალომ და ეთერის ცეკვები გაცოცხლდა. ამას მოჰყვა დაისი, დემონი და მრავალი სხვა. ნაყოფიერი მუშაობისათვის დავით ჯავრიშვილს ჯერ საქართველოს ხელოვნების დამსახურებული მოღვაწის, ხოლო ცოტა მოგვიანებით საქართველოს სახალხო არტისტის წოდება მიანიჭეს. Მაგრამ იყო დიდი გულდაწყვეტაც. Მისი ცხოვრების აზრი იყო ცეკვა. Აი ის ცხოვრობდა მხოლოდ ამით. Ნამდვილი ენთუზიასტი იყო და აი დაუღალავად შრომობდა. Ის გზნობდა, რომ ცუდი გაუკეთეს, გზნობდა. Ну, რა თქმა უნდა, წინდა ძალიან, იმიტომ რომ თავის ცხოვრებაში ის ცდილობდა, რომ გაეკეთებინა უფრო კარგი. Ეს მისი მოწაფეებიდან მოდიოდა, როდესაც იყო მისი დაკრძალვა, უამრავი ხალხი იყო და იქ მოდიოდა აბსოლუტურად უცნობი ოჯახისთვის ხალხი. Და ისინი ამბობდნენ, ამა და ამ წელს დამაპურა, ამა და ამ წელს ჩამაცვა, სიცოცხლე მომცა, გადამარჩინა და ესეთი ბევრი იყო. Და რასაც აკეთებდა, ყოველთვის ცდილობდა, რომ კარგი გაეკეთებინა. Და აი ეს შური იმ ხალხის მიმართ, ვინც ну, ама ту мизези уписпирდებოდა და ცუცუკეთებდა. Ის არ ახსოვდა მას. მას ახსოვდა და ძალიან უხარო და მაგათი მათი წარმატებები. Და ეს ეძებდა გაზეთებში ყველანაირი, სადაც კი იყო მათი წარმატების მტკიცება და აღიარება, ყოველთვის ის იყო კურსში და იმ მასალას ინახავდა თავის არქივში. Და ყოველთვის მეუბნებოდა, რომ საბოლოოდ ქვეყნისთვის კეთდება ყველაფერი. Რაც ცუდი გაკეთდება, ის გაქრება და რაც კარგი გაკეთდება, ის დარჩება და დიდებას მოუტანს ჩვენ ქვეყანას. ქორეოგრაფიულ სტუდიაში 15 წლიანი ნაყოფიერი მუშაობის შემდეგ ხელოვნების საქმეთა სამმართველო სტუდიას ამოწმებს და ვითომდა აღმოაჩენს რანაკლოვანებებს დავით ჯავრიშვილს დაუყოვნებლივ დაკავებული თანამდებობიდან. საკუთარი განცხადების საფუძველზე ათავისუფლებენ. დაძაბული ვითარება იქმნება ოპერისა და ბალეტის თეატრშიც და 20 წლიანი მუშაობის შემდეგ კვლავ საკუთარი განცხადების საფუძველზე დავით ჯავრიშვილი ბალეტმეისტერის თანამდებობიდან მიდის. ამას მოჰყვა ჯანმრთელობასთან დაკავშირებული პრობლემებიც. მიუხედავად ყველაფრისა, დიდ ხელოვანს ფარხმალი მაინც არ დაუყრია და მთელი სიცოცხლე განვლო ისე ამაყად,
როგორც ეს ქართული ცეკვის რაინდზე კადრებოდა.